სოფიოშენ გელაია სამი შვილის დედა. ცხოვრობ გამყოფ ხასთან მდებარე სოფელ ახალაბასთუმანში. ჩვენ იმყოფებით ზუსტად გამყოფი ხაზიდან 300 მეტრის დაშორებით. ეგრეთ წოდებულ დრაბილკის ჩასახლებაში და მინდა მოგიყვეთ აქ არსებული პრობლემების შესახებ. 2019 წელს მიმიწვიეს ორგანიზაცია თანხმობის მიერ ორგანიზებულ ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომელიც საზღვრის პირა სოფლებში ლიდერ ქალთა ქსელის შესაქმნელად ჩატარდა. Ამის შემდეგ მივხვდი, რომ აუცილებლად გასასვლელი იყო სოფელში და სოფელში არსებული პრობლემების ადვოკატირება გახდა საჭირო. ახალ აბასთუმანში ამ საზღვრის პირა სოფელში ძალიან ბევრი ჩასახლებაა, სადაც ყველა ერთმანეთზე უარესი პირობებია, მაგრამ ამ ჩასახლებას და აქაურ პირობებს გამოყოფი იმიტომ, რომ ზუსტად ამ ხმაურიდან გამომდინარე, ზუსტად ამ ტვერიდან გამომდინარე აქ გაუსაძლისი პირობებია. არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევებით დასტურდება, რომ ჯერ აღემატება აქ არსებული ხმაური და მტვერი არსებულ ნორმას. აქ 6-დან 9 თვემდე ასაკის ბავშვები ცხოვრობენ. და თქვენ წარმოიდგინეთ, მით უმეტეს კოვიდის პირობებში, პანდემიის დროს, როდესაც ადამიანს ისედაც უჭირდა სუნთქვა, აქ არსებულმა პირობებმა ბავშვების ყოფა კიდევ უფრო დაამძიმა და გააუარესა. იდან გამომდინარე ჩავთვალე საჭიროთ, რომ ამ პრობლემების ადვოკატირებაზე მემუშავა და არასამთავრობოების და საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით არაერთ გზის გაჟღერებულ იქნა ამ პრობლემაზე. უკვე 6 წელია ეს საამქრო ფუნქციონირებს და 6 წელია აქ 6-დან 9 თვემდე ასაკის ბავშვები ცხოვრობენ გაუსაძლის პირობებში. სამწუხაროდ, არაერთ გზის მოთხოვნისა, არაერთ გზის ჩატარებული კონფერენციისა, არაერთ გზის მოწვეული სახელმწიფო სტრუქტურებისა, დევნილთა სააგენტოდან მოსული ხალხისა, ყველას წუხს, კი ბატონო, მაგრამ გამოსავალი მაინც არ არის და პრობლემა იმაშია, რომ კრიტერიუმად აღიარებენ მხოლოდ დანგრეულ შენობებს და ავარიულ შენობებს და არა იმ პირობებს, რა პირობებშიც ამ დევნილებს უწევთ ცხოვრება. სამწუხაროდ, ძალიან ბევრი პირობა იყო დადებული და იმედია ის პირობა, რომელიც ახლა დადებული, სისრულეში მოვა და ამ დევნილებს, რომლებიც ამ ჩასახლებაში ცხოვრობენ, დაუყოვნებლივ გაასახლებენ ჩასახლებიდან. ამჟამად განაცხლება ხდება კრიტერიუმების შესაბამისად და უახლეს პერიოდში დაახლოებით თვე თვენახევარი უნდა განიხილოს კომისიამ და კომისიის მიერ იქნება საბოლოო დასკვნა დადებული და შესაბამისი პასუხი ცნობილი იქნება ყველასთვის საჯაროდ.